მოგესალმებით, მეგობრებო. სამწუხაროდ კავკასიურ სახლს და მის სახალხო უნივერსიტეტს კვლავ ონლაინ რეჟიმში უწევს თავისი მუშაობის გაგრძელება. აქ შეკრება ვერ ხერხდება ჩვენ სივრცეში, მაგრამ რას ვიზამთ, რა საშუალებებიც გვაქვს, რა შესაძლებლობებიც გვაქვს, ის უნდა გამოვიყენოთ. დღეს კავკასიურ სახლს სტუმრობს ბატონი ალექსანდრე ქავთარაძე. თქვენ წინასწარ მიღებულ შეტყობინებაში წაიკითხავთ უკვე ბატონი ალექსანდრეს ბიოგრაფიის შესახებ, მისი განვლილი გზის შესახებ. იგი სხვადასხვა დროს სწავლობდა ისტორიას, პოლიტიკის მეცნიერებას, ამჯამად კულტურის კვლევების მიმართულებით არის დაკავებული. სხვადასხვა დროს სწავლობდა შეერთებულ შტატებში, დიდ ბრიტანეთში, ამჟამად ილიას უნივერსიტეტის დოქტორანტია. და რაც მთავარია, დისერტაციაზე მუშაობის დროს ის ყურადღებას ამახვილებს ჩვენი რეგიონში, ჩვენს რეგიონში მცხოვრებ ერთ-ერთ უძველეს ხალხზე, უდიებზე და ერთ-ერთ ყველაზე მცირე რიცხოვან ხალხზე, რომელთაც ნამდვილად ჭირდებათ შესწავლა, ნამდვილად ჭირდებათ ხელახლა აღმოჩენა, ნამდვილად ჭირდებათ დამატებით გაცნობა დანარჩენი საზოგადოებისთვის. და აი, ალექსანდრე დიდი ხანია უკვე ცდილობს იმას, რომ უდიების თემა კვლავ აქტუალური გახადოს. არა მხოლოდ სამეცნიერო კვლევებში, არა მხოლოდ ენათმეცნიერულ და ისტორიულ კვლევებში, არამედ აქტუალური გახადოს საზოგადოებისთვისაც. და ჩვენ შეგვახსენოს, რომ ისინი არსებობენ, მათ აქვთ თავიანთი უნიკალური კულტურა, ენა, ყოფა, ყოველდღიურობა და ამის შესახებ გარკვეული ცნობები ნამდვილად უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ესეთი ხალხები ნამდვილად არიან სიმდიდრე იმ სახელმწიფოში, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, და ამ სახელმწიფოს ბევრი სიმდიდრე აღარ დარჩენია, და რაც დარჩა, იმას ალბათ უნდა გაურთხევდეთ. ალექსანდრე პირველად არის ჩვენი სტუმარი, ამიტომ მე ერთ-ორ სიტყვას ვეტყვი სახალხო უნივერსიტეტზე. სახალხო უნივერსიტეტი არის ერთ-ერთი ძველი პროექტი კავკასიური სახლისა. ჩვენ უკვე ამ ფორმატით 10 წელზე მეტია ვმუშაობთ, და რომ იცოდეთ, თქვენს ლექციას მარტო თბილისელი სტუდენტები არ მოუსმენენ, ჩვენ ყოფს მსმენელები მთელ საქართველოში, დაწყებული კახეთიდან, დამთავრებული ზუგდიდით. ჩვენს ლექციებს უსმენენ, თქვათ, დიდ რეგიონალურ უნივერსიტეტებში, როგორიც არის თელავის, ზუგდიდის, ქუთაისის და გორის უნივერსიტეტები, მაგრამ ამავდროულად უსმენენ, თქვათ, სოფლებშიც, თქვათ, სოფელ ახალსოფელში, ნუკრიანში, ასევე გვისმენენ ყვარელში, წეროვანის დემილთა დასახლებაში, ბათუმშიც ყავსმენელები. ასე რომ აი ეს 11 სივრცე მთელს ჩვენს ქვეყანაში დარწმუნებული ვარ ყურადღებით მოუსმენს თქვენს ლექციას და ბევრს ახალს გაიგებს უდიების შესახებ. მე ის გადამჩენია, რომ თქვენ ერთი საათით გადმოგცეთ სიტყვა, შიგადაშიგ თუ რაღაცის დაზუსტება დამჭირდება, ერთ-ორ შეკითხვას დაგისვამთ, იმიტომ რომ მე ურთულესი მისია მაქვს ახლა, რომ ამდენ რეგიონში მიმოფანტულ ამდენი პროფესიის სტუდენტის მაგივრად უნდა დავაზუსტო ხოლმე რაღაცეები. ასე რომ მე იმედი მაქვს ამ მიმართულებით თქვენი მხარდაჭერისა, და მოგთხოვთ თქვენ ერთი საათი გაქვთ, ერთი საათის შემდეგ კი ჩვენ სტუდენტებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ Facebook ჯგუფში კომენტარების სახით თავიანთი კითხვებით დასვან, და მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ არ დაგზარდებით და პასუხს გაცემთ ამ კითხვებს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ჩვენთან ერთად. მადლობა ლევან. და მადლობა გადაუხადო კავკასიურ სახლს და კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტს, და პირადად თქვენ ლევან ამ შესაძლებლობისთვის. ფიქრობ, მართლაც როგორც შესწავალში აღნიშნეთ, მნიშვნელოვანია ასეთ პატარა თემებზე, რაც შეიძლება მეტი ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისთვის, არც თუ ისე ხშირად ხვდებით ასეთ ფორმატში, თუნდაც ამ ასე ვთქვათ პატარა თემებზე ჩვენს კავკასიაში მოსახლე პატარა ხალხზე ასეთ მოხსენებებს. და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამ შესაძლებლობისთვის. დრო რომ არ დავკარგოთ, პირდაპირ გადავალ ჩვენი დღევანდელი მოხსენების თემაზე და დავიწყებ ერთი ამბით, რომელიც მოხდა 1937 წლის 28 სექტემბერს, როცა ახალგაზრდა ქართველი ენათმეცნიერი ილია აბულაძე მუშაობდა სომხურ ხელნაწერებზე სომხეთში,
ძველ სომხურ ხელნაწერებზე და იკვლევდა მათ და შემთხვევით აღმოაჩინა ერთ-ერთ ხელნაწერში ანბანი, რომლის ასოებიც ძალიან გავდა სომხურსაც, სომხურ დამწერლობასაც, ასომთავრულსაც, მაგრამ არ იყო არც ერთი ამათგან. და როგორც აღმოჩნდა, ეს იყო კავკასიელ ალბანელთა ანბანი. ამ საქმეში შემდგომ ამ კვლევაში ჩაერთო პროფესორი აკაკი შანიძე, რომელმაც სხვათა შორის დიდხნიანი პაუზის შემდეგ პირველად დაუკავშირა უდიები, ეს მცირე რიცხოვანი ხალხი კავკასიაში მოსახლე და იმ დროისთვის უკვე საქართველოში, წყვარლის რაიონში, დაუკავშირა ისინი კავკასიის ალბანელებს და თქვა, რომ ესენი უნდა იყვნენ ნამდვილად აი კავკასიელ ალბანელთა შთამომავლები, ვისი ანბანიც ესე აღმოაჩინა ილია აბულაძემ 37 წელს. მაგრამ ალბათ უპრიანი იქნება თუ ერთ-ერთ სიტყვას ვიტყვით თავად კავკასიის ალბანეთზე და მოკლე ისტორიულ მიმოხილვას გავაკეთებ, რადგან ბევრი ინფორმაცია ასე ერთად თავმოყრილი როგორც წესი არ არის ამ სახელმწიფოზე და მის ისტორიაზე, რომელიც დიდი ხანი არ გაგრძელებულა სამწუხაროდ და მალევე შეწყვიტა არსებობა როგორც სახელმწიფო. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ თავად უდიები, რომლებიც კავკასიის ალბანეთის ერთ-ერთ ყველაზე დიდ ტომს წარმოადგენდნენ, პირველად ნახსენები ყავს ჰეროდოტეს, როდესაც ის აღწერს მარათონის ბრძოლას, ძველი წელთაღრიცხვის 490 წელს, სადაც სპარსელები ებრძვიან ბერძნებს და მარცხდებიან. სწორედ სპარსელთა ლაშქარში, ირანელთა ლაშქარში არიან ნახსენები უდიები, იგივე უტიები, როგორც ბერძნები უწოდებდნენ მათ. შემდგომში უკვე გავგამელას ბრძოლაში, რომელიც მაკედონელს, ალექსანდრე მაკედონელსა და სპარსეთის იმპერიას შორის იმართება 331 წელს ძველი წელთაღრიცხვით, აქ უკვე ალბანელები არიან ერთად თლიანობაში ნახსენები კვლავ სპარსეთის ლაშქარში, რაც რა თქმა უნდა ხას უსვამს იმას და ადასტურებს იმას, რომ ადრევე არის დიდი ირანული გავლენა თავად კავკასიის ალბანეთზე, მაგრამ თლიანად ჩვენს რეგიონზე ცხადია ამ პერიოდში. ხოლო სტრაბონი, ბერძენი გეოგრაფი და ისტორიკოსი, გვეუბნება, რომ ალბანეთში სახლობდა 26 ტომი. დარწმუნებით და არ ვიცით, რა თქმა უნდა, ახლა ნამდვილად 26 იყო თუ არა, მაგრამ ის, რომ რამდენიმე ტომი ნამდვილად სახლობდა ერთად ამ ტერიტორიებზე, ეს ვიცით სხვა გადმოცემებითაც. როგორც ჩანს, ამ 26 ტომიდან ყველაზე დიდი 4 ტომი იყვნენ თავად უდიები, ასევე გარგარები, გარდმანელები და სუჯები, რომლებსაც ხშირად ჩვენ წყაროებში წავდებელებათაც მოიხსენიებენ. ასევე სტრაბონი გვაწვის ძალიან საინტერესო ცნობას, რომ წარმართულ ხანაში კავკასიის ალბანელების მთავარი ღვთაება იყო მთვარე და მთვარის კულტი იყო მთავარი კულტი, ასე ვთქვათ, ამ პერიოდში. და რაც შეეხება სახელმწიფოებრიობას ამ ხალხისა, როგორც ჩანს, დაახლოებით იგივე პერიოდში აყალიბებენ სახელმწიფოს, როცა ეს ხდება ივერიაში, მეზობელ ივერიაში, ეს არის ძველი წელთაღრიცხვით მე-3 საუკუნეები, სავარაუდოდ, როცა ხდება ამ ტომების კონსოლიდაცია და იქნება გარკვეულწილად ერთიანი სახელმწიფო. და წამყვან როლს, რა თქმა უნდა, იკავებენ ეს 4 ძირითადი ტომი, რომელთაგან ერთ-ერთი არიან უდიები. რაც შეეხება ის სუჯებს, რომლებიც გვახსენეთ, ეს მე-4 ტომი, ერთ-ერთი ამ დიდი ტომებიდან, ეს ტომები სხვათა შორის საინტერესოა, რომ სახლობდნენ დღევანდელი კახეთის ტერიტორიაზე, ჩვენი ცნობებით დაახლოებით ალბათ დღევანდელი ხაშმიდან ბუდბემდე. ამ ტომის შესახებ ჩვენ ცნობები გვაქვს წმინდა ნინოს ამბიდანაც, როდესაც წმინდა ნინო აღმოსავლეთში გადადის, უკვე აღმოსავლეთისკენ მიდის იქ ქრისტიანობის საქადაგებლად, მცხეთის შემდგომ უკვე ის ჩერდება ხაშმთან და აქ გვაქვს ეს ცნობა, რომ აი სუჯების დედოფალი მოექცევა ქრისტიანობაზე და შესაბამისად სუჯებიც, და როგორც ჩანს, უკვე რა თქმა უნდა ადრევე დაწყებული იყო დღევანდელი კახეთის ტერიტორიაზე მოსახლე ჰერული, ანუ ალბანური ტომების ქართველიზაციის პროცესი, თუმცა ქრისტიანობის გავრცელებამ ეს პროცესი დააჩქარა და უკვე მე-4 საუკუნიდან მე-11 საუკუნემდე, დაახლოებით ამ პერიოდში ხდება უკვე ამ ტომების ქართული პოლიტიკური და კულტურული გავლენის ქვეშ მოქცევა.
ასევე ამად გარდა სხვა ორი ტომიც იყო სხვათა შორის ალბანური ტომი დღევანდელი კახეთის ტერიტორიაზე რაც ვიცით ყოველ შემთხვევაში ესენი იყვნენ ფინები და ჭილბები რომლებიც დღეს დაახლოებით აი ლოპოტას ტერიტორიაზე ნეკრესისა და ყვარლის რანის ტერიტორიაზე მოსახლეობდნენ მათი ქართველიზაცია საკმაოდ ადრე დაიწყო ადრეულ ეტაპზე რაც შეეხება ტერიტორიას უშუალოდ კავკასიის ალბანეთის ეს მოიცავდა დღევანდელი აზერბაიჯანის ძირითად ტერიტორიას, განსაკუთრებით მის ჩრდილოეთ ნაწილს, სადაც იყო პოლიტიკური და კულტურული ცენტრი ამ ქვეყნისა. პირველი დედაქალაქი იყო გაბალაში, ეს არის შექის ცოტა სამხრეთით მდებარე ქალაქი, სადაც დღესაც არის ნანგრევები ამ პირველი დედაქალაქისგან შემორჩენილი, ხოლო მეორე დედაქალაქი, ისევე როგორც ჩვენთან აი თბილისიდან მცხეთიდან თბილისში რომ გადადის უკაცრავად, ასე გადადის გაბალიდან ბარდავში, ან ბარდაში, როგორც მას ცეცახიან ეს უფრო განჯის მხარეს იყო. ტერიტორიას როგორც თქვი, ანუ აზერბაიჯანის ძირითად ნაწილს მოიცავდა, ამის გარდა მათ შორის რა თქმა უნდა შედიოდა თავად ყარაბახის ტერიტორიაც, ასევე სამხრეთ დაღესტნის ტერიტორია და სხვადასხვა დროს როგორც ჩანს დღევანდელი კახეთის აღმოსავლეთ ნაწილიც. პირველი ცნობები გვაქვს რომ თავდაპირველად ოსხეში განსახლების არეალის კუთხით მაინც ეს საზღვარი გადიოდა მდინარე იორზე, მოგვიანებით ეს საზღვარი გადადის უფრო აღმოსავლეთით მდინარე ალაზანთან და შემდგომში რა თქმა უნდა უფრო კიდევ უფრო გადაიწევს რაც უფრო იზრდება რა თქმა უნდა ქართული სამეფოს პოლიტიკური გავლენა ამ ტერიტორიებზე და ხდება დღევანდელი კახეთის ასე თქვა შემოერთება და კახების გადასახლება მთიულეთიდან ეტაპობრივად დღევანდელი კახეთის ტერიტორიაზე და იქ შერევა ადგილობრივ ფერულ ტომებთან. გავლენებს უკვე ახსენეთ ირანული გავლენა, ხვდებით ასევე ძლიერ სომხურ გავლენას თავიდანვე ძველი წელთაღრიცხვით მეორე პირველ საუკუნეებში განსაკუთრებით. რომაული გავლენა ანაცვლებს სამ ყველაფერ ძველი წელთაღრიცხვით პირველი საუკუნიდან ვასალებიც კი ხდებიან, ვასალური სახელმწიფოც კი ხდება კავკასიის ალბანეთი, პომპეუსის ლაშქრობების შესახებ ვიცით ჩვენს რეგიონში, რა თქმა უნდა, იქაც ხდება ეს კავკასიის ალბანეთის მეფეც ოროეზოსი ებრძვის მათ და მარც ხდება რომაელებთან. ხოლო პირველ საუკუნეში უკვე ახალი წელთაღრიცხვით პირველ საუკუნეში არის ასეთი გადმოცემა და სხვადასხვა ვერსიები ამასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი გადმოცემით ამ რეგიონში ქრისტიანობას ქადაგებს პირველად მოციქული ბართლომე. ძირითადად სომხეთის ტერიტორიაზე, თუმცა ის აღესრულება ამ ტრადიციით მოწამეობრივად აღესრულება ალბანოპოლისში. და იმის გამო რომ ეს სახელის გამო ამ დასახლებისა და ამ ქალაქისა მეცნიერების ნაწილი ვარაუდობს რომ შესაძლებელია ეს ყოფილიყო მაშინდელი ალბანეთის ტერიტორიაზე, კავკასიის ალბანეთის ტერიტორიაზე, შესაბამისად ბართლომე უნდა ჩაითვალოს აი მოციქულად რომელმაც იქადაგა პირველად ქრისტიანობა ამ ტერიტორიებზე. თუმცა თავად კავკასიის ალბანელები, იგივე რანები, და უნდა ვახსენოთ რომ ჩვენ წყაროებში ძირითადად რანებად არიან მოხსენებული კავკასიის ალბანელები, ხოლო ქვეყანა ხანდახან მოიხსენება რანად და მოვაკანად, ან უბრალოდ რანად და ხანდახან ჰერეთათაც კი. თუმცა ჰერეთი მოგვიანებით მხოლოდ ერთი პროვინციის სახელიც ხდება. და არამთლიანად ეს შეთანხმებული პოზიცია რომ აი უდიები ასოცირდებიან თქვათ აი ამ რანთა სამეფოსთან და მოვაკანთან და ასე შემდეგ. დიახ, ამაზე ეს უკვე ფაქტობრივად ასე ვთქვათ, ამაზე არსებობს კონსენსუსი სამეცნიერო წრეებში, რომ თავად უდიები არიან სწორედ აი ამ რანთა სამეფოს, იგივე კავკასიის ალბანეთისა და კავკასია წინ იმიტომატება რომ არ შეგვეშალოს ბალკანეთის ალბანეთთან არ აგვერიოს, უბრალოდ სახელთა თანხმედრა არის, ბერძნები მოიხსენიებდნენ ასე ალბანეთად და დიახ, აი ამ რანთა, ანუ კავკასიის ალბანელთა ერთ-ერთი დიდი ტომი იყო იყვნენ უდიები. და თავად ეს რანები, ანუ კავკასიის ალბანელები, თავის განმანათლებლად თვლიდნენ წმინდა ელიშეს, რომელიც იყო მოციქულ თადეოსის მოწაფე, ეს თადეოსი გახდათ ქრისტეს 70 მოწაფიდან ერთ-ერთი ტრადიციის მიხედვით, რომელიც აღესრულება სომხეთში, წმინდა ელიშე მას თან ახლდა, დაბრუნდება უკან იერუსალიმში და აი აქ ესე იგი ქრისტეს ძმა გადმოცემის მიხედვით, ძმა იაკობი, რომელიც იერუსალიმის ეკლესიის პირველი მამამთავარი იყო, აკურთხებს მას და ის ბრუნდება აქეთ ამ რეგიონში და ქადაგებს ქრისტიანობას იმ დროისთვის კავკასიის ალბანეთის ტერიტორიაზე, სადაც შემდგომში თავადაც მოწამეობრივად აღესრულება. იქვე ამ გადმოცემის მიხედვით და ამ ტრადიციის მიხედვით და კავკასიის ალბანელებს ამისას ჯეროდათ, რომ ის არსებს პირველ ეკლესიას, საფუძველს უყრის ყოველ შემთხვევაში პირველ ეკლესიას პირველივე საუკუნეში, გიში, რომელიც სხვათა შორის შემდგომში მე-10 საუკუნიდან მე-17 საუკუნემდე
ხდება ერთ-ერთი საეპისკოპოსო რეზიდენცია, ქართული საეპისკოპოსო რეზიდენცია, რადგან ქართული ეკლესიის გავლენა იზრდება იქით და დღეს რაც დგას ის ეკლესია, იქ არის ქართული ხუროთმოძღვრების ძეგლი რეალურად, რომელიც იმ პერიოდში აშენდა. რაც შეეხება შემდგომ საუკუნეებს, პარტიის გავლენა მატულობს, ნელ-ნელა ადგილობრივ დინასტიას ანაცვლებენ არშაკიდები, რომლებიც ასევე არიან სამეფო დინასტია სომხეთსა და ივერიაში იმ დროისთვის, ხოლო მეოთხე საუკუნეში, ისევე როგორც სომხეთსა და ივერიაში, ხდება ქრისტიანობის სახელმწიფო, ფაქტობრივად სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება. ამ დროისთვის კავკასიის ალბანეთის მეფე დიდი ალბათობით იყო ურნაირი. ამის შემდგომ კავკასიის ალბანეთის სამეფო ცოტათი კიდევ იზრდება დასავლეთით, დღევანდელი სომხეთის მიმართულებით. მეხუთე საუკუნეში ის ჩაბმულია ისევე როგორც თრიანად ამიერკავკასია სპარსეთის წინააღმდეგ აჯანყებაში. ამ აჯანყებას კავკასიის ალბანეთში ხელმძღვანელობს ვაჩე, ესეთი მონარქი იყო მეფე, რომელიც შემდგომ თავისი ნებით დატოვებს ტახტს და ბერად აღიკვეცება მონასტერში. და ეს გრძელდება ეს ამბავი. მეხუთე საუკუნეში უკვე ბოლო არშაკიდი მეფე არის ვაჩაგან მესამე, რომელიც საეკლესიო კრებას მოიწევს, იქ თავისი კანონმდებლობა დაწესდება, ასე ვთქვათ, საეროც და საეკლესიოც. ხოლო მოგვიანებით მეექვსე მეშვიდე საუკუნეში უკვე მიჰრანიდები, სხვა ირანული წარმოშობის ესე გვარი, ხდებიან სამეფო დინასტია. ისევ როგორც ჩვენთან უფრო გადრე შედარებით, აიგივე მირიანი, ივერიის პირველი ქრისტიანი მეფე, იყო სწორედ ამ საგვარეულოს წარმომადგენელი ჩვენი წყაროებით, ისევ როგორც ვახტანგ გორგასალი. ესენი იგივე ხოსროიდები არიან. და მეშვიდე საუკუნეში ამიჰრანიდების და კავკასიის ალბანური სამეფო დინასტიის ყველაზე გამორჩეული წარმომადგენელი იყო მეფე ჯუანშერი, რომლის დროსაც განმტკიცდა ალბანეთის საზღვრები, იგებოდა და აღდგა უამრავი ეკლესია და ციხესიმაგრეები. ის თავდაპირველად ირანელებთან ერთად იბრძვის არაბების წინააღმდეგ, ირანელები რომ მარცხდებიან, ბრუნდება სამშობლოში და შეეკრება ივერიას, მეზობელ ივერიას და ერთად განდევნიან სპარსელებს კავკასიის ალბანეთიდან. ის მოძლიერდება ხაზარების წინააღმდეგობასაც და შემოსევა კავკასიის ალბანეთისთვის. ხაზარები ჩრდილოეთიდან ხშირად შემოდიოდნენ დარუბანდის კარის გავლით. და თუმცა აი ცხოვრების ბოლოს მას დაახლოებით 63 წლის იყო, სწორად მახსოვს ამ გამოცემით, ყოველ შემთხვევაში, როცა მას ფეოდალების ერთი ჯგუფის დავალებით კლავენ, რადგან ის ცდილობდა მათი ძალაუფლების შეკვეცას და ხელისუფლების ცენტრალიზებას, მას კლავენ და შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქედან იწყება კავკასიის ალბანეთის სახელმწიფოს დაღმასვლა. იმის მიუხედავად, რომ მისი ძმისშვილი ხდება შემდგომ მონარქი, ჯერჯერობით გრძელდება კავკასიის ალბანეთის სახელმწიფო არ ჩამოიშლება, მეტიც ის დიპლომატიური მისიებით არასდროს არის მეფე ჯუანშერის ძმისშვილი, აგზავნის ერთ-ერთ ეპისკოპოს ისრაელს, ჯერ სომხეთში და შემდგომ ჰუნებთან სხვათა შორის ჩრდილოეთ კავკასიაში, რომლებს მისია, დიპლომატიური მისია გადაიზრდება, ესე ვთქვათ, მისიონერულ საქმიანობად, რადგან ჰუნები ქრისტიანობაზე მოექცევიან დროებით. და შემდგომში უკვე ვარასდროს შემდგომ ფაქტობრივად შეგვიძლია ის ჩავთვალოთ უკანასკნელ მეფეთ ერთიანი კავკასიური ალბანური სახელმწიფოს. იმის მიუხედავად, რომ მე-11 საუკუნეში ჰერეთის სამეფოს სახით დროებით აღდგება, ასე ვთქვათ, რაღაც ჩარჩოებში, არა მთლიან ტერიტორიაზე ალბანეთის სამეფო, რადგან ეს მეფეები ატარებენ ალბანთა მეფის ტიტულსაც ამ დროისთვის, მაგრამ მე-11 საუკუნეში უკვე შეუქცევადია პროცესი, ასე ვთქვათ, სახელმწიფოებრიობის ჩამოშლის. ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, ხდება ჩრდილო-დასავლეთით საქართველოს სამეფოს მოძლიერება, მისი გავლენის გაზრდა რეგიონში. მეორეს მხრივ, დღევანდელი აზერბაიჯანის ტერიტორიაზე იწყებენ დასახლებას თურქული ტომები, ოღუზის თურქები, და ნელ-ნელა შემდგომ საუკუნეებში ხდება უკვე დემოგრაფიული ცვლილებები, იწყება ასიმილაციის პროცესი მათ შორის, რომელიც ჩქარდება მე-11 საუკუნიდან. ყარაბახის ტერიტორიაზე ხდება არმენიზაცია იქაური მოსახლეობის, ესეთი ვერსია არსებობს ყოველ შემთხვევაში, და ამიტომ ეს ასიმილაციის პროცესი წარიმართა უკვე შემდგომში რამდენიმე ტალღად. და გვაქვს საინტერესო ცნობა 1724 წლის
როცა 7 უდიური სოფელი 18 საუკუნის დასაწყისში წერს წერილს რუსეთის იმპერატორს პეტრე პირველს, სადაც ისინი მოუთხრობენ მას იმ დევნაზე და შევიწროებაზე, რომელსაც განიცდიან ამ ადგილებში. და საინტერესო რაც არის ამ ცნობაში, ისინი ამბობენ ამ წერილში, რომ ჩვენ ვართ აღვანები, ხოლო ეროვნებით უდიები. ეს რას ნიშნავს აღვანები? სომხები, ალვანეთს, როგორც ჩვენ რანად მოიხსენიებდით, ან ჰერეთად, მოიხსენიებდნენ მას ალვანქად ან აღვანქად. ანუ ამ ცნობიდან ჩვენ ვიგებთ, რომ ამ დროს, 18 საუკუნის დასაწყისში, უდიებს ჯერ კიდევ ახსოვთ, რომ ისინი არიან აი კავკასიის ალბანელთა შთამომავლები. ტომით უდიები. მაგრამ ეს პროცესი არ გაჩერებულა, ანუ ეს იქნებოდა დევნა თუ ხელოვნური თუ ასე ბუნებრივი ასიმილაციის პროცესი. შემდგომი ცნობები 19 საუკუნეშიც გვაქვს, ყველაზე რა თქმა უნდა არ გავჩერდები. აღნიშნავ მაგალითად იგივე ალექსანდრე დიუმას მოგზაურობას კავკასიაში, სადაც ის ხვდება სხვათაშორის მისი მოგზაურობისას უდიური თემის ერთ-ერთ წარმომადგენელს. შემდგომ მარი ბროსი აღნიშნავს, რომ არის შამახიაში ორი უდიური სოფელიო შემორჩენილი, მაგრამ სავარაუდოდ შეცდომასთან გვაქვს ადგილი, რადგან შამახია უფრო სამხრეთით არის და იგულისხმება ალბათ უფრო ჩრდილოეთით მდებარე ეს ორი სოფელი ვართაშენი და ნიჯი, სადაც დღესაც სახლობენ უდიები. ხოლო 1893 წელს, 19 საუკუნის ბოლოს, აი უდიური თემის გამორჩეული წევრი სიმონ ბეჟანოვი თარგმნის 4 თავს თანამედროვე უდიურ ენაზე. რუსულს იყენებს, ის რუსულიდან თარგმნის, ასე ვთქვათ, ამ 4 თავს. ანუ 19 საუკუნის ბოლოს მათ აქვთ უკვე 4 თავი. როგორც აღნიშნეთ, დროდადრო ხდებოდა გარკვეული დევნა, შევიწროება, რაღაც კონფლიქტები, რა თქმა უნდა, საუკუნეების განმავლობაში. ეს ერთ-ერთი ასეთი ტალღა იყო 20 საუკუნის დასაწყისში. 20 საუკუნის დასაწყისში 1918 წელს ჩვენ გვაქვს მაგალითად ცნობა გაზეთ ერთობაში, უდიები იწერებიან დღევანდელი აზერბაიჯანის ტერიტორიიდან ამ დევნის შესახებ 1918 წელს, რომ ისინი განიცდიან შევიწროებას. ხოლო და უკვე გამოთქვამენ სურვილს საქართველოსში გადმოსახლების ამ წლებში. პირველად ამას ითხოვენ ოფიციალურად 1920 წელს, საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის არსებობის დროს ჯერ კიდევ, და იწყება ამის შესახებ მიმოწერა აქტიური, მაგრამ იმ პერიოდში ეს ვერ ესწრება ჯერ აზერბაიჯანის, სომხეთის, საქართველოსი, და უკვე ოფიციალურად ასე მიჩნევა, ხდება უდიების გადმოსახლება და საბოლოო ნებართვის გაცემა, რომ ისინი გადმოსახლდნენ ყვარლის რაიონში, რაც არ უნდა უცნაურად ჟღერდეს. ეს რომელი წელია ზუსტად? ეს არის 1922 წლის იანვარი. გასაგებია. 22 წლის იანვარი. მათ სთავაზობდნენ თავიდან, რაც არ უნდა უცნაური იყოს, აფხაზეთში დასახლებას, მაგრამ თემის წინამძღოლმა ზინო სილიკაშვილმა ამაზე უარი განაცხადა. ტერიტორიულათაც საკმაოდ შორს იყო და ყვარლის რაიონი გაცილებით ახლოს იყო მათ ისტორიულ სამშობლოსთან და შესაბამისად შეირჩა ადგილი ამ ყვარლის რაიონში. თავად ზინო სილიკაშვილზე რომ თქვათ ორი სიტყვით, ეს ადამიანი 1891 წელს დაიბადა ვართაშენში. ეს სილიკოვები, როგორც მაშინ იქ იწერებოდნენ, ესეთი შეძლებული, წარჩინებული ოჯახი იყო, აქტიური წევრები უდიური თემისა, შეიძლება ითქვას, რომ ლიდერებიც ამ თემისა, და ზინო თავად, ზინო სილიკაშვილი 1920 წლისთვის, აი პირველი მიმართვა, როცა დაიწერა დემოკრატიული რესპუბლიკის სახელზე გადმოსახლებასთან დაკავშირებით, ის ამ დროს იმყოფება მოსკოვში, იქ სწავლობს. და ეს ვიცით იქიდან, რომ გვაქვს ცნობა გაზეთ ერთობიდან, 1920 წლის ცნობა, სადაც ქართველი ვაჭრები მადლობას უხდიან ზინო სილიკაშვილს იმისთვის, რომ მან გამოიხსნა ისინი სატუსაღოდან რუსეთში უკანონო პატიმრობიდან და დააბრუნა ისინი საქართველოში. რამდენიმე ვაგონი უქირავა და 160 ქართველი ვაჭარი დააბრუნა საქართველოში და სამადლობელო წერილს აქვეყნებენ 1920 წლის ამ გაზეთ ერთობაში ერთ-ერთ ნომერში და ამბობენ იქ, რომ ის ამ დროს მოსკოვის კომერციული ინსტიტუტის ეკონომიკურ მეცნიერებათა კანდიდატია.
მაგრამ მალევე ბრუნდება ის მშობლიურ, ასე ვთქვათ, ვართაშენში, სადაც გაიგებს, რომ ახლა წარმოქმნილი კონფლიქტიდან გამომდინარე აზერბაიჯანელებსა და სომხებს შორის, რომ უდიები წყვებიან ამ კონფლიქტში, ამ დევნაში, მათ შორის თავად მისი ბიძა, ნიკოლაი სილიკოვი, რომელიც იყო მღვდელი, სასულიერო პირი, იქნა მოკლული აი ამ ამბების დროს. და ის თავაზობს პირველ რიგში თავიდან საკუთარ სანათესაოს საქართველოში გადმოსვლას. გადმოსახლებას მას ჰქონდა კავშირები, გავლენები და ეს შესაძლებლობა იყო. მაგრამ როცა უდიური თემის დანარჩენმა წევრებმა გაიგეს, უთხრეს მას, რომ ამზე პირი გადმოცემით ვიცით, რომ არ გაუშვებდნენ, თუ მათაც არ წამოიყვანდა თან, და ამიტომ 1922 წლისთვის უკვე ვართაშენის უდიების ნაწილი, საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი წამოვა ყვარლის რაიონში და დასახლდება იქ. და ჩვენ ვიცით აი გაზეთი კომუნისტის ცნობიდან, რომ 1923 წლისთვის უკვე, ანუ გადმოსახლებიდან ერთი წლის შემდეგ, უკვე ადგილობრივები, უდიები, ყვარლის რაიონში გადმოსული უდიები სოფელს უკვე ზინოს სიცოცხლეშივე არქმევენ ზინობიანს მადლიერების ნიშნად. ამის მიმართ, რადგან ის ამ დროსვე აყალიბებს ესეთი ყალიბდება ქართულ უდინთა დამხმარე საზოგადოება, სადაც ახალგადმოსახლებული უდიებისთვის იკრიბება იქ მედიკამენტები, ტანსაცმელი, თანხა და ასე შემდეგ, 23 წლისთვის უკვე შენდება, იწება მაშენება ფაბრიკა ქარხნების სოფელში, დენი აქვს სოფელს მაშინ, როცა გარშემო სოფლებს არ ქონდათ, წითელი ჯვრის სამედიცინო პუნქტი აქვს, ფოსტა, შემდგომში სკოლა, ბიბლიოთეკა და ეს ყველაფერი კეთდება აი ამ ზინობი სილიკაშვილის მოღვაწეობის დროს. შემდგომში 1933-34 წლებში საინტერესოა ასევე ამ თემის ერთ-ერთი წევრი, ასევე გამორჩეული წევრი, მღვდელი მიხეილ ჯეირანიშვილი და მისი ძმა თევდორე ლათინურ გრაფიკაზე დაფუძნებით აქვეყნებენ უდიურ ანბანს. ხოლო იქნება ასევე ამ პერიოდში კომისია, სადაც შედიან ეძმები ჯეირანიშვილები, ასევე ზინო სილიკაშვილი, ქართველი ენათმეცნიერი დავით კარბელაშვილი, ნიჯელი ერთ-ერთი უდი ვაგან გუკასიანი და ალექსანდრე აჯიაშვილი, ასევე უდი სხვათაშორის ვართაშენიდან, რომლებიც ამ კომისიამ უნდა იმუშაოს ამ დროისთვის, ესე იგი უდიურის საუბროს და ლექსიკონის შექმნა 1971 წელს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ცნობილი პროფესორი და ენათმეცნიერი ევგენი ჯეირანიშვილი უდი თავადაც აქვეყნებს წიგნს უდიური ენა ქვია, სადაც გრამატიკაც არის, სასაუბროც არის და ლექსიკონი ქართული უდიური და უდიურ ქართულიც. მაგრამ ის რის გამოც არ დასწავლდათ ამის გაკეთება თავის დროზე, როგორც ჩანს არის ის ფაქტი, რომ 38 წელს ზინო სილიკაშვილს აკავებენ საბჭოთა რეპრესიების პერიოდი არის 27-28 წლები და 38-ში მას აკავებენ ბრალდებით, რომ იყო მემარჯვენეთა ორგანიზაციის წევრი, ეწეოდა აქტიურ ძირგამომთხრელ საქმიანობას და იყო პარტიისა და ხელისუფლების ხელმძღვანელობის წინააღმდეგ ტერორისტული აქტის მომზადების საქმის კურსში. თან ამასთანავე ის იყო უპარტიო, არ იყო პარტიის წევრი. დაკავებამდე ის იკავებდა თანამდებობას, ის იყო საქართველოს კომუნალური მეურნეობის სახალხო კომისარიატის ტრესტ საქმომარაგების სამართველოს უფროსი. მას აკავებენ, გამოუტანენ განაჩენს დახვრეტას და ქონების კონფისკაციას, ორივეს მალევე აღასრულებენ და სოფელს გადაარქმევენ სახელს, ზინობიანს დაარქმევენ ოქტომბერს. და ამ სახელით იქნება ცნობილი ზინობიანის შემდეგ რამდენიმე ათეული წელი, სანამ ერთ-ერთი წევრი ამ თემისა, არჩილ აჯიაშვილი, არ იწყებს ფაქტობრივად კამპანიას ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროს, რომ სოფელს დაუბრუნდეს თავისი პირვანდელი სახელი. ერთ-ერთ არგუმენტად მას მოყავს, რომ მითუმეტეს 56 წელს ზინო არის რეაბილიტირებული და ამიტომ ის ამბობს, რომ ეს რეაბილიტირებულია ეს კაცი და დაუბრუნეთ სოფელს თავისი სახელი, ის რაც უდიურმა თემა დაარქვა თვითონ თავად ამ სოფელს. და არაფორმალურად ეს სახელი ბრუნდება, მაგრამ ოფიციალურად ჩვენ ხელთ არსებული ცნობებით ეს მოხდა სულ რაღაც 2010 წელს, როცა ოფიციალურად დაიბრუნა სოფელმა თავისი სახელი, პირვანდელი სახელი, ზინობიანი. 2010-ამდე ოქტომბერი ერქვა სოფელს? 2010-ამდე, როგორც ჩანს, ოფიციალურად ერქვა ოქტომბერი, იმის მიუხედავად, რომ უკვე ამ დროისთვის ისედაც ყველა იყენებდა ზინობიანს, სახელწოდება ზინობიანს, მაგრამ გვაქვს აი 2010 წლის ბრძანებულება პრეზიდენტის, როცა იქ არის ნახსენები, რომ ოქტომბერს დაერქვას ზინობიანი. და ამიტომ, როგორც ჩანს, 2010-ამდე ეს ოფიციალურად არ მომხდარა.
ის რაც უბრალოდ გამომჩა, მე თქვა ასევე ზინოზე, რომ რაც ამას წინა დაღმოაჩინე საინტერესო ცნობა, გალაქტიონ ტაბიძის დღიურებში აღმოჩნდა, რომ რამდენიმე ჯერ ახსენებს ის ზინობის ილიკაშვილს. როგორც ჩანს, მათ აკავშირებდათ როგორც მინიმუმ ახლობლობა, შესაძლოა მეგობრობაც. და ის რაც საინტერესო, 1930 წელს თავად გალაქტიონი წერს ამ დღიურებში, ზინო სილიკაშვილი სთავაზობდა მას ზინობიანში სტუმრობას. ჩაყვანას, ასე ვთქვათ, ვიზიტს, წინადადებას აყენებს, რომ ჩავიდე ზინობიანში. არ ვიცი ეს ვიზიტი შედგა თუ არა სამწუხაროდ, ფოტოში ამ ეტაპზე არ ჩანს ეს, არ ვიცი ამ ცნობებიდან. უდიებსაც ახსენებს ფოთეშვილის გალაქტიონი, როცა თბილისის სემინარიაზე საუბრობს, იქ ამბობს, რომ აი იმერლები, კახელები, უდიები ერთად იყვნენ ყველანი ამ სემინარიაშიო. ამიტომ როგორც ჩანს, რაღაც ნაცნობობა მართლაც აკავშირებდათ ისეთი, ან შეიძლება მეგობრობაც კი. მაგრამ დასასრულისკენ წავიდეთ უკვე ალბათ და ეს ამბავი შეიკრას თლიანობაში, ისევ რადგან დამწერლობით დავიწყეთ, ერთი კიდევ ერთი ამბით დავასრულებ, რომელიც დამწერლობას ეხება ასევე. 1975 წელს სინას მთის ძირში, ეგვიპტეში, ერთ-ერთ უძველეს მონასტერში, წმინდა ეკატერინეს მონასტერში გაჩნდა ხანძარი. და ერთ-ერთი სამლოცველოს იატაკი ჩაინგრა, რის შედეგადაც მის ქვემოთ აღმოჩნდა საცავი, საწყობი ხელნაწერებით სავსე. ეს ხელნაწერები ეტაპობრივად ამოიტანეს, დაიწყეს შესწავლა, რამდენიმე საუკუნეა ხელი არავის არ უხლია იმ დროისთვის ამ ხელნაწერებისთვის, და უკვე 90-იანებში და 2000-იანების უშუალოდ დასაწყისში საქართველოდან პროფესორ ზაზა ალექსიძის ხელმძღვანელობით, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორის და ცნობილი ენათმეცნიერის ხელმძღვანელობით ჩადის რამდენიმე ექსპედიცია ადგილზე, რადგან ქართული ხელნაწერებიც აღმოჩნდა აქ. და ერთ-ერთი ქართული ხელნაწერი, ასე ვთქვათ, ქვემოთ, აი ამ დამწერლობის ქვემოთ აღმოჩნდა ალბანური, ასე ვთქვათ, ტექსტი. და ამ გამოკვლევის შედეგად დადგინდა, რომ ეს იყო ლექციონარი, ქრისტიანული ლექციონარი, 12 საუფლო დღესასწაულით, კალენდრით, მთელი წლისა, საკითხავებით ბიბლიიდან. დათარიღება, როდესაც ამას დაიწყეს ფიქრი, ვარაუდობენ, რომ ეს არის მეოთხე, მაქსიმუმ მეხუთე საუკუნის ლექციონარი, რაც მას აქცევს ზაზა ალექსიძის აზრით ერთ-ერთ ყველაზე ძველ ქრისტიანულ ლექციონარად, ერთ-ერთ ქართულ ლექციონართან ერთად, რადგან ორიგინალური ბერძნული კარგულია. ასევე გამოითქვა შესაბამისად, ვარაუდი, რომ მეოთხედან მეშვიდე საუკუნემდე ალბანელებმა გადათარგმნეს ბიბლია, მისი ძირითადი ტექსტები, წიგნები ამ დროისთვის, და ეს ტექსტი სავარაუდოდ გადატანილი იყო იერუსალიმიდან ამ ადგილას, რადგან იერუსალიმში წმინდა მიწაზე, ისევე როგორც სომხებსა და ქართველებს, ალბანელებსაც ხათაშორის გააჩნდა თავისი მონასტრები. აი მოსე კალანკატუელი თავის ალბანთა ქვეყნის ისტორიაში, და ეს არის მთავარი წყარო, ასე ვთქვათ, ჩვენი წყარო კავკასიის ალბანთის ისტორიისა, იქ ახსენებს 10 მონასტერს, ჯერ კიდევ მის ეპოქაში დროში მოქმედ 10 მონასტერს, რომლიდანაც 7 სასახელებს. უშუალოდ სახელებით ვისი სახელობის მონასტრები იყო, რომ ეს ნამდვილად ალბანური მონასტრები იყო. იქ და სავარაუდოდ იქიდან აღმოჩნდა აი ესე წმინდა ეკატერინეს მონასტერში, მოგვიანებით როგორც იმიტომ რომ არავინ არ კითხულობდა იქ ალბანურად, დამწერლობა უკვე გადასული იყო მოხმარებიდან, გადააწერეს ასე ვთქვათ მას ქართული ტექსტი, მაგრამ აღმოჩნდა ეს ლექციონარი და ზაზა ალექსიძემ კიდევ ერთხელ დაადასტურა საბოლოოდ უკვე, რადგან აბსოლუტური თანხვედრა იყო ძალიან ბევრი სიტყვებისა თანამედროვე უდიურთან, აი მეოთხე საუკუნის ლექციონარიდან, ალბანური ლექციონარიდან, და კიდევ ერთხელ დაადასტურდა მისი მან აღნიშნა ეს, რომ უდიური არის ფაქტობრივად თანამედროვე კავკასიური ალბანური. რა თქმა უნდა, უამრავი გავლენები, სხვადასხვა გავლენები საუკუნეების განმავლობაში, მაგრამ დაახლოებით ისე შეგვიძლია შევადაროთ, როგორც აი ძველ ქართული და ახალ ქართული დაახლოებით. და უდიურის უწოდა მან აი თანამედროვე კავკასიური ალბანური. და აი ესე, ასე ვთქვათ, აი ესეთი ცნობით ისევ დამწერლობის შესახებ მინდა ალბათ დავასრულო დღევანდელი ჩვენი მოხსენება ამ თემაზე, კავკასიის ალბანეთზე და უდიებზე, და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამ შესაძლებლობისთვის კავკასიურ სახლსაც, კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტსაც და თქვენს ლევან. დიდი მადლობა ალექსანდრე, აი ამ ამომწურავი და საინტერესო აქცენტების მქონე მოხსენებისთვის, და სანამ დაგემშვიდობებოდეთ, ერთი 4 შეკითხვა მაქვს მე ჩანიშნული თუ შეიძლება, და მოდით ამით ავამრავალფეროვნოთ თქვენი მსჯელობა.
პირველი შეკითხვა უკავშირდება დღევანდელ მდგომარეობას უდიების. აი როგორ ცხოვრობენ ისინი? მხოლოდ სამსოფელში არიან თუ კიდევ სადმე ორგანიზებულად ეს თემი არსებობს და მე ვიცი რომ თქვენ ხშირად მოგზაურობთ თქვათ ყვარლის რაიონში, ზინობიანში, იცით მეტნაკლებად იქ არსებული ვითარება და აი ამის შესახებ რომ მოგვითხროთ ერთი ორი სიტყვა. დიახ. ესე იგი, დღეს უდიები მართლაც კომპაქტურად სახლობენ ამ სამ ადგილას. საქართველოში პარლის რაიონის სოფელი ზინობიანი და აზერბაიჯანში ორი ადგილი. ეს არის ერთი არის ვართაშენი, სადაც 16 ოჯახია ბოლოს რომ ვიყავი შარშან, იყო 16 უდიური ოჯახი მხოლოდ დარჩენილი და ნიჯი, რომელიც მთლიანად ფაქტობრივად უდიური სოფელია, თუმცა ნიჯელი და ვართაშენელი უდიები ცოტათი განსხვავდებიან, მათ შორის განსხვავდება დიალექტიც ასევე. ენისა, ერთი ენაა, უდიური ენა, მაგრამ დიალექტი განსხვავდება. ზინობიანელები იმის გამო, რომ ვართაშენიდან არიან წამოსულები, ცხადია ვართაშენულ დიალექტზე საუბრობენ. და ამის მიღმა, სულ რამ ჯამში რომ შევკრიბოთ ახლა ეს სამი ადგილი, ალბათ არ ვიცი დღესდღეობით უკვე შეიძლება 3000-მდე ავიდეთ მაქსიმუმ რაოდენობაზე ადამიანებისა 3-დან 4000-მდე. და ამაზე მეტიც კი არის ცხოვრობს რუსეთში დღესდღეობით, რადგან იყო მიგრაცია განსაკუთრებით 90-იან წლებში, ეკონომიკური მიზეზების გამო დიდი ნაწილი უდიებისა გადავიდა რუსეთში, მათ შორის უკრაინაშიც ასევე და სხვა სოფლიო სხვადასხვა კუთხეებში, თუმცა კომპაქტურად უფრო იქით. ზინობიანიდანაც ხდება მიგრაცია უცხოეთშიც და მათ შორის თბილისშიც და რუსთავშიც და ესეთ ქალაქებში. და ამიტომ ეს სამი კომპაქტურად დასახლებული ადგილი ნამდვილად სამი არის დღესდღეობით, აი ეს სამი ადგილი არის. და თვითონ აი ზინობიანი როგორი სოფელი არის? თქვენი დაპირებით, აი თუ აქ არ გულისხმობ მე მაინდამაინც ხა კომუნალურ მომსახურებას, ეს მთელ ქვეყანაში ვიცით როგორ ცხოვრობთ და წყალი და სხვა რაღაცები პრობლემა რო არის. აი ორგანიზების თვალსაზრისით, აი ეს თემის შეგრძნება თუ აქვთი ერთი კულტურის, ერთი ხალხი შვილები თუ არიან, ამის შეგრძნება თუ აქვს, თუ აი ასიმილაციის თქვათ ნიშნებიც შეიმჩნევა, იმიტომ რომ მე შეხვედრი ვარ თქვათ უდიებს, რომლებსაც არ უყვართ თქვა, რომ ეს უდიები რაღაც სხვა ხალხია და ამბობენ რომ არიან თქვათ აი ამ ქართული საზოგადოების ნაწილი. კი, ცხადია ესე, მაგრამ ხო აი ეს უდის იმას რა ქვია, თვით სახელს გაურბიან ხოლმე და ეს მე მიგვის და ეგებ თქვენ სხვა დაკვირვება გვაქვთ ამ მიმართულებით? აბსოლუტურად გეთანხმებით ამ დაკვირვებაში. ყოველ შემთხვევაში ამ ბოლო დრომდე ნამდვილად ასე იყო. ერთ-ერთი მიზეზი კიდევ ამისა მე ვფიქრობ არის, რომ აი მიგივე მე 20 საუკუნის დასაწყისში სხვათა შორის სტუდიების დიდ ნაწილს ვართაშენში და მე ვფიქრობ ეს მიზეზი ამისა იყო, რომ რელიგიურად ისინი მაგალითად იგივე ნიჯელი უდიებისგან განსხვავებით იმ დროისთვის იყვნენ თიოფიზიტები, როცა ნიჯელი უდიები მაგალითად უფრო განიცდიდნენ ასე ვთქვათ სომხური სამოციქულო ეკლესიის გავლენას, ისინი თიოფიზიტები იყვნენ და ადგილზეც აზერბაიჯანელები, რომლებმაც არიცოდნენ იმ დროისთვის ვინ იყვნენ ეს ხალხი, ეძახდნენ გურჯებს. და უდიებშიც ეს წარმოიქმნა, ეს შტაბეჭილება შეექმნათ მათ გარკვეულ პერიოდში, რომ ისინი იყვნენ ქართველები, რომლებიც სხვადასხვა გადმოცემა ჰქონდათ, რომ ოდესღაც გადმოსახლდნენ იქ საქართველოდან, ან იქ სახლობდნენ თავიდანვე და ასე შემდეგ, და არის ამ დროისთვის აღარ ახსოვდათ მათ თუ ვინ იყვნენ ისინი და რას წარმოადგენდნენ. ზინობიანთან შეეხება აქაც იმის გამო რომ აქ არ არის ბარიერები, როცა საქმე მიდგება ქორწინებაზე და აზერბაიჯანში ეს ბარიერები არის, რადგან უდიები ძირითადად თავისივე თემში ქორწინდებიან ნიჯელები ვართაშენელებზე და ასე შემდეგ, აქ ჩვენთან ეს ბარიერი არ არის, იქ არის უფრო ეს სარწმუნოებრივი ბარიერი, ასე ვქო ძირითადად, და ამის გამო იკავებენ თავს. და ჩვენთან ეს ბარიერი რადგან არ არის, თავად სოფელი ზინობიანიც უკვე დემოგრაფიულად რომ შევხედოთ, საკმაოდ შერეული სოფელი. ოჯახების აბსოლუტური უმრავლესობა დღეს არის ქართულ უდიური ოჯახი, შერეული. ყველას ყავს ქართველიც ოჯახში აუცილებლად, ერთ-ერთი მშობელი იქნება ეს ბები თუ პაპა და ასე შემდეგ. ესეც ეს ფაქტორიც რა თქმა უნდა ახდენს გავლენას ამ ყველაფერზე, მათ შორის სამწუხაროდ ზინობიანში განსაკუთრებით იკარგება ენა. ახალგაზრდა თაობაში ეს თავარი პრობლემა არის ჩემი აზრით, თვითყოფადობის შენარჩუნების გზაზე ყოველ შემთხვევაში ზინობიანში, რადგან როგორც კი ენა იკარგება,
სხვა განმასხვავებელი ნიშანი ფაქტობრივად არ არსებობს უდიებსა და მათ გარშემო მცხოვრებ, რა თქმა უნდა, ქართველებს შორის. ამიტომ ეს პრობლემა დგას მწვავედ, მე ვიტყოდი ზინობიანში, ვართაშენისგან და ნიჯისგან განსხვავებით, ნუ იქ უფრო შედარებით დემოგრაფიული პრობლემაა, მაგრამ ენის პრობლემა ნამდვილად არ დგას, რადგან თავიდან ბავშვები პირველ ენას სწავლობენ უდიურ ენას იქ. და შემდგომ სწავლობენ მაგალითად აზერბაიჯანულს, იქ შეიძლება სკოლაში რომ მიდიან და ასე შემდეგ მაგ დროისთვის. და ჩვენთან ეს პრობლემა ნამდვილად დგას ახალგაზრდებში, რომ ძალიან პატარა პროცენტმა, დაბალმა პროცენტმა იცის უდიური ენა. და აი საჯარო სკოლები და საჯარო დაწესებულებები ცხადია ვერ უწყობენ ხომ ამ ენის შენარჩუნებას. ანუ სკოლაში არის სწავლება უდიური. და ი ერთი პერიოდი იყო გამოყოფილი 1 საათი უდიური ენისთვის, თუმცა სამწუხაროდ არ იყო პროდუქტიულად გამოყენებული ის დროც, ის პერიოდი და ის 1 საათიც. თავად ეს ახალგაზრდები ამბობენ დღეს ამას. უკვე ვინც წამოიზარდა და გამოიარა ეს სკოლა და სამწუხაროდ დღესდღეობით არ არის ესეთი რამ, რომ აი ჩვენ ფიქრობდით, რომ ზუსტად ამ მიმართულებით აქტიურად მუშაობას, რომ პირველ რიგში ენის კუთხით აი მოხდეს ენის გადარჩენა, ასე ვთქვათ, ზინობიანში, რაც ასევე ზოგადად ხელს შეუწყობს ისედაც უდიური ენის, ისედაც საფრთხის წინაშე მყოფი ენის გადარჩენას მთლიანად ზოგადად, იმიტომ რომ ისედაც საფრთხის წინაშე დგას ძალიან მცირე რიცხოვანი ხალხია, როგორც უკვე ვახსენეთ. აი ესეთი ვითარება არის ამ ხრივ, ამიტომ სხვადასხვა პერიოდები გამოიარა სხვადასხვა რა თქმა უნდა ამ თემა, ახლა 80-იანი წლების ბოლოსას 90-იანების დასაწყისში კარგად ვიცით რა ხდება ქვეყანაში და ცოტა ეს დაბნეულობა შემოიტანა ამანაც თავადუდიურ თემშიც, ბევრს ეთაკილებოდა იმის თქმა, რომ მუდია, როცა ამბობდნენ ხალხმა არ იცოდა იმის გამო, რომ ძალიან ცირერიცხოვანი ერი იყო და თავადაც არ იცოდნენ ხშირად საკუთარი წარსული და ისტორია, სხვებმაც არ იცოდნენ, რა თქმა უნდა, მათ გარშემო ყოფებმა და ხშირად ერეოდათ, რა თქმა უნდა, როცა ისინი ამბობდნენ, რომ ჩვენი წინაპრები აი აზერბაიჯანიდან გადმოვიდნენ მეოცე საუკუნის დასაწყისში, მათ ზოგი აზერბაიჯანელს უწოდებდა, ზოგი სომეხს და არ იცოდნენ თვითონაც ახლა, რომ სხვა ერი იყო ეს და რო ვინ იყო და რას წარმოადგენდნენ. და ამასთან არის დაკავშირებული, მე ვფიქრობ, რომ ბევრს ერიდებოდა და ან მალავდა ფაქტობრივად იმას, რომ ისინი იყვნენ უდიები. დიდი მადლობა პასუხისთვის. კიდევ ერთი კითხვა, რომელიც მე აი აქ ჩავინიშნე, უკავშირდება აი თქვენს ერთ ფრაზას. თქვენ თქვით, რომ აი ზინობიანის წარმოშობა, ამ სოფლის გაჩენა დაკავშირებულია, თქვათ, სომხურ-აზერბაიჯანული კონფლიქტის გაღრმავებასთან და უფრო სერიოზულ ფაზაში გადასვლასთან, ხო? აი ამ კონფლიქტს მოყვა, მოკლედ, ხალხის მიგრაცია საქართველოში, უდიების მიგრაცია საქართველოში. აი რატომ გახდა თქვათ უდიების თემა აი ესეთი პრობლემური სომხურ-აზერბაიჯანული კონფლიქტის დროს? და აქვე და ჩაურთავ მეორე კითხვასაც ამაზე, თქვენ ახსენეთ, იქნებ უფრო მკაფიოდ გითხრათ უდიების რელიგიური იდენტობის და კუთვნილების შესახებ. ბატონო, დიდი მადლობა, კარგი კითხვა. ნამდვილად, მიზეზი იმისა, რომ უდიები მოყვნენ ამ გაუგებრობაში, ასე ვთქვათ, არის ის, რომ იმ დროისთვის უდიური თემი თავად ორად იყო გაყოფილი. ერთი თემის ერთი ნაწილი იყვნენ სომხური სამოციქულო ეკლესიის გავლენის გამო, იყვნენ სომხური სამოციქულო ეკლესიის წევრები ფაქტობრივად, ხოლო მეორე ნაწილი იყვნენ ის, რასაც უწოდებ დიოფიზიტებს, ანუ მართლმადიდებლები. და იმის გამო, რომ ეს იყო, ესე იგი თემის ნაწილი, რადგან იყვნენ სომხური სამოციქულო ეკლესიის წევრები, იყო შერეული ოჯახებიც, ანუ სომხური უდიური ოჯახებიც. ამან კიდევ უფრო გაამძაფრა ვითარება, რა თქმა უნდა, ამ პერიოდში, მაგრამ ამის მიღმაც, იმის გამო, რომ ისედაც დანარჩენი უდიები სარწმუნოებრივად იყვნენ ქრისტიანები, და იმ დროისთვის დაკარგული იყო ცნობა და ინფორმაცია იმაზე, თუ ვინ იყო ეს ხალხი და უმეტესობა მასაში ცხადია არ იცოდა, ეს ამის გამო ისინიც მოყვნენ, ასე ვთქვათ, ამ დევნაში, აი ამ პერიოდში. აი როგორც აღნიშნე იგივე ზინობი სილიკაშვილის ბიძა, მღვდელი სასულიერო პირი ნიკოლაი სილიკოვი, სხვა უდიებთან ერთად გადმოცემის მიხედვით ჩაკეტეს ერთ-ერთ შენობაში და დაწვეს ცოცხლად ისინი. აი ესეთი ძიმე ფაქტები ხდებოდა. და როგორც ჩანს, აი ამან, ესე იგი, აი ამ სარწმუნოებრივმა კუთვნილებამ იმოქმედა მათ შორის იმ რომ შერეული ოჯახებიც იყვნენ აქ. თავად ისტორიაში, ზოგადად ისტორიას თუ გადავხედავთ წარსულს, თავიდან ალბანეთის ეკლესია საკათალიკოსო და ეს დამოუკიდებელი საკათალიკოსო იყო, ისევე როგორც სომხეთისა და საქართველოსი, ის დგება
შემრიგებლურ პოზიციაზე, როცა ხდება, ესე იგი, ქალკედონიკებსა და ანტიქალკედონიკებს, ანუ რასაც ვეძახით დიოფიზიტებს და მონოფიზიტებს, ოღონდ ახლა მიღებული ტერმინი უფრო არის მიაფიზიტობა, მიაფიზიტებსა და დიოფიზიტებს შორის განხეთქილება. სამივე ეკლესია თავიდან დგება კამიერკავკასიური ეკლესია ამ შემრიგებლურ პოზიციაზე, თუმცა მოგვიანებით, როგორც ვიცით, ასე ვთქვათ, სომხური ეკლესია ინარჩუნებს, რადგან სამივე ძირითადად მაინც მეტნაკლებად თავიდან მიაფიზიტურ პოზიციასთან უფრო მიახლოებულ პოზიციაზე იყვნენ, მიაფიზიტურ პოზიციას, ხოლო ქართული ეკლესია გადადის დიოფიზიტურ პოზიციაზე, ისევე როგორც ალბანეთში, მაგრამ ალბანეთში ხდება ესეთ პროცესები, მიდის ესე ტალღებად. ანუ ხან არის ცდელობა დიოფიზიტობაზე გადასვლისა, ხან ისევ მიაფიზიტობაზე დაბრუნება, იზრდება სომხური ეკლესიის გავლენა ძირითად ტერიტორიებზე ალბანეთისა, რაც ხელს უწყობს სომხური გავლენის გაზრდას, ჩრდილო-დასავლეთიდან, რა თქმა უნდა, ქართული ეკლესიის გავლენა, და ამის გამო, იმის გამო, რომ აი არის ესეთი მოსაზრებაც, რომ იმის გამო, რომ თავისი იდენტობა, აი დენომინაციური კუთხით, აი მიმდინარეობის კუთხით ვერ იპოვა ალბანურმა ეკლესიამ, ესეც გახდა ერთ-ერთი ფაქტორი იმისა, რომ აი ალბანეთის სახელმწიფო დასუსტდა და მოგვიანებით გაქრა და ეს ასიმილაციის პროცესები წარიმართა ასე თავისუფლად. ამიტომ აი ეს მუდმივი ჭიდილი იყო საუკუნეების განმავლობაში დიოფიზიტობასა და ასე ვთქვათ მიაფიზიტურ პოზიციებს შორის. და ეს შემდგომ აი მეოცე საუკუნის დასაწყისშიც ხვდებით ამას, აი ამ ფაქტს ვართაშენშიც და ნიცშიც. და ეს მოცემულობა დღესაც შენარჩუნებულია, ხო? რელიგიური თვალსაზრისით ეს სამივე სოფელში მგონი სხვადასხვა ისა, რა ქვია, მიკუთვნება. ამჟამად პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე, უკვე სამივე თემი მოიაზრება დიოფიზიტურ თემებად, მათ შორის ნიჯის უდიებიც, რადგან მოგეხსენებათ აზერბაიჯანში მდებარეობთ ეს სოფელი და თავადაც თვითონაც აღნიშნავენ, რომ ისინი არის ეს ფაქტები მართლაც, რომ როდესაც სომხური ეკლესიის გავლენა იზრდებოდა იგივე ნიჯში და დაიწყო წირვა სომხურად, სომხურ ენაზე, უდიების დიდმა ნაწილმა პროტესტის ნიშნად აღარ წავიდა უდიების დიდ ნაწილი ეკლესიაში. იმის გამო რომ ამბობდნენ, რომ ჩვენ ეს ენა არ გვესმის, ჩვენ გვინდა ჩვენ ენაზე, ასე ვთქვათ, იყოს წირვა. ამიტომ თავიდან მიიყო რაღაც ასეთი კონფლიქტები, მაგრამ ახლა უკვე მითუმეტეს პოლიტიკური სიტუაციიდან გამომდინარე, სამივე თემი მოიაზრება, რომ არიან დიოფიზიტები. დიდი მადლობა და უკანასკნელ კითხვას დაგისვამთ, მე დარწმუნებული ვარ, სტუდენტებსაც ექნებათ მრავალი ინტერესი ამ საკითხთან დაკავშირებით. ეს უკავშირდება აი თქვენს საქმიანობასთან, ხომ? აი რაღაც თქვენ კამპანიას აწარმოებთ, ხომ? რა არის მისი მიზანი და რა გსურთ არამხოლოდ ფაქტობრივად გააკეთოთ, არამედ აი რა მიზანს ემსახურება ეს თქვენი კამპანია, რომელიც წამოიწყეთ და რომლის წამოწყებისთვის მე მაგალითად უზოგოდ მადლიერი ვარ თქვენ. მადლობა. რომ ახსენეთ ეს ამბავიც. ხო, ჩვენ ესე იგი რამდენიმე ახალგაზრდასთან ერთად ზინობიანიდან და არა მარტო მათთან ერთად, არა მარტო ახალგაზრდასთან ერთად გადავწყვიტეთ, რომ იმისთვის, რომ თემა, ადგილობრივმა თემა ზინობიანში შეინარჩუნოს საკუთარი იდენტობა, თვითყოფადობა, ეს ენის კუთხით იქნება თუ სხვა კუთხით, კულტურის კუთხით და ასე შემდეგ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გადაიდგას რიგი ნაბიჯები, ასე ვთქვათ. სიმბოლური ნაბიჯით გადავწყვიტეთ დაწყება და ეს სიმბოლური ნაბიჯი რა არის? ეს არის სოფლის დამაარსებლის, ვისი სახელიც ქვია ამ სოფლის დღემდე, ანუ ზინობიანი, ზინობი სილიკაშვილის სკულპტურის, სოფლის ცენტრში მისი სკულპტურის დადგმის და სტანდარტული საინფორმაციო დაფისთვის კამპანიის დაწყება, ასე ვთქვათ, ასე დავარქვათ. ეს საინფორმაციო დაფა იქნება არა მარტო მის შესახებ, თავად ზინო სილიკაშვილის შესახებ, არამედ თავად სოფლის და უდიური თემის შესახებ, ისტორიის შესახებ, მოკლედ და კულტურის შესახებ. და ვფიქრობთ, რომ ეს რაღაც პირველი სიმბოლური ნაბიჯი იქნება ამ კუთხით. მომავალში, რა თქმა უნდა, ვფიქრობ ასევე პატარა სათემო განათლების ცენტრის გაკეთებას სოფელში, თუ გამოგვივიდა და ვფიქრობ, რომ გამოგვივა, იმისთვის, რომ აქ ახალგაზრდებისთვის განსაკუთრებით იყოს რაღაც სიურცე შექმნილი, სადაც სხვადასხვა ინფორმაციებს გაეცნობიან, მათ შორის საკუთარი ხალხის ისტორიას, კულტურას, ენას, ასე ვთქვათ, ენის გაკვეთილები ექნებათ ასევე, არა მარტო უდიურის, ასევე შეიძლება უცხო ენებისაც. და ამ მიმართულებით ფიქრობთ აი ესე რამდენიმე ნაბიჯის გადადგმას, იმისთვის, რომ ადგილზე სოფელიც ცოტა გამოცოცხდეს და თვითონ ამ უდიურმა თემაც,
რომელიც ცხოვრობს ზინობიანში, ასე ვთქვათ, შეძლოს გარკვეულწილად და აი შეანელოს ან შეაჩეროს ის პროცესი, რომელიც მიმდინარეობს ბუნებრივად და რასაც ქვია ფაქტობრივი, ასე ვთქვათ, ასიმილაცია ადგილობრივ მოსახლეობასთან. აი ეს არის და ეს მოკლედ რომ ვთქვათ, ასე ვთქვათ, რას ვაპირებთ უახლოეს მომავალში. დიდი მადლობა ამ ინიციატივისთვის, ამ კამპანიისთვის, ამ მოხსენებისთვის და იმედია დანარჩენ საზოგადოებასაც მოგვეცემა საშუალება, რომ ჩვენი პატარა კენჭი დავდოთ აი საქმეში, რომელსაც თქვენ აკეთებთ და რაც შეგვიძლია, გვერდით გიგულეთ. მოდით ახლა გადავინაცვლოთ უკვე ჩვენს სოციალურ ქსელებში, ჩვენს ჯგუფში და დარწმუნებული ვარ, რომ ეს თემა იქ კიდე უფრო მეტად განერწობა, კიდევ უფრო მეტი ინტერესი გაჩნდება აი ამ სხვადასხვა პრობლემატიკის მიმართ. ფაქტია, თქვენ წარმოადგენთ თქვენი მოხსენების დროს ეს ხალხი მთელი თავისი ტრაგედიით და მთელი თავისი სირთულით, რომელიც დღემდე ინარჩუნებს თავის აქტუალობას და რაც თავარია აი თქვენი მოხსენებიდან მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მსმენელები დაინახავენ აი ამ პრობლემებს, რაც შეიძლება ხალხს შეექმნას თავისი ენობრივი, რელიგიური, ეთნიკური კუთვნილების გამო, ამ კუთვნილების გაურკვევლობის გამო და დაინახავენ აი ამ პრობლემის კომპლექსურობას, როგორც დღეს უყვართ თქმა, ხო? ერთი ხალხია უდიები, მაგრამ თქვა სოფურ აზერბაიჯანულ კონფლიქტში თავიანთი რელიგიური კუთვნილების გამო ისინი არახიქვეს უდიებად, სოფხებს მიაკუთვნეს და აი ეს ტრაგიკული ბედიც დაიწერა მათიც და თქვენ აი ეს ძველი ხანაც ახსენეთ, ხო? შეიძლება საუკუნე და იმ პერიოდშიც ეს რელიგიური იდენტობის საკითხი ასევე პრობლემად ექცა ამ ხალხს, მაგრამ გადარჩნენ, არსებობენ, ცოტანი არიან, მაგრამ თავისი სოფელი აქვს, შერეული ოჯახები აქვს, მაგრამ ჯერ კიდევ არსებობს ეს მეხსიერება, რომ ისინი უდიურ თემს მიეკუთვნებიან და სწორედ აი ამას ჭირდება გაფრთხილება და ჩვენც აი ამგვარი ლექციებით და აი ამგვარი ინტერვენციებით, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივ დისკურსში სწორედ აი ამ იდეის გატარება და დაწინაურება გვინდა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა.